პირველი საათი და 46 წუთი. დრო 9 ადამიანისთვის 7 თებერვლის გათენებამდე სამუდამოდ გაჩერდა. 4 ოჯახი, რომლებიც ერთმანეთის მეზობლად წლების განმავლობაში ცხოვრობდნენ მოულოდნელმა სტიქიამ შეიძირა. 150,000 კუბური მეტრი მიწა მთის ფერდობს მოწყდა. Dartma imdenad zlieri iqo rom sakhlebi mdinare khanis tsqalis meore napirzec ki gadaisrola. Adgilobriobi qvebian rom meçqerit gamoçeuli khmauri sul ramdenime tsams gagrzelda. Shemdeg sichume. Es sichume ki samashvelo jgupebma daarqvies. Stikhis zonidan erti adamianis tsotskhlad gamoqana moxerxda. Tqeshi ismoda gugunis khma. Ismoda manam sanamis vavi chamovidoda. Sășinele coșmarului ghame iqo, anu șukebi chakra, mteli kucha gavedit garet, faktobrebat mteli ghame kuchashi gavatenit. Davcekit 11 saat iqo suqvela. Khoda, erti aravara qaiqni tsazinebul da ragatsa sheikna imisana metke tsa chamovida dzirtqva, griali. Baghdatis munitsipalitetshi aseti mashtabis es pirveli stikhia. Qovel shemtkhovashi ase amboben adamianebi. Რომლებიც აქ ცხოვრობენ. მეწყერის განვითარებას უხნალეს უკავშირებენ. Ადგილობრივები იხსენებენ, რომ არც მსგავსი წვიმა და არც ასეთი სიმძლავრის ქარი ამ ტერიტორიაზე არ ახსოვთ. Ის ამინდი სრულიად გამორჩეული იყო. Აი იგი არც წვიმა არ იყო ნორმალური და არც ის ქარი არ იყო ნორმალური ჩვენი რეგიონისათვის. ჩვეულებრივი სოფლის დასახლება იყო. Აი ესეთ ადგილზე ვცხოვრობ მეც ახლა. Არავისგან არ გამიგია მეპირადათ, რომ რამე წინოპირობები იყო უბედურების და რაიმე ცუდი უნდა მომხდარიყო. Იგივე ამბობს წინასწარი გეოლოგიური შეფასება, როგორც ირკვევა თებერვლის პირველ ერთ კვირაში. Თითქმის იმდენივე ნალექი მოვიდა, რამდენიც მთელი თვის ნორმა. Ამ პირობებში კი წინასწარ რაიმე პროგნოზის გაკეთება შეუძლებელია. Მნიშვნელოვანია, რომ გესმოდეს, რომ როცა ვახსენებთ უხნალეს, ეს ეხება ამ ნალექის ნორმას. Ანუ სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში ხდება ერთ ან ორ დღეში ისეთი მოცულობის ნალექის მოცვლა, რომელიც პრაქტიკულად მთელი თვის ნორმა არის. Და სწორედ ეს განაპირობებს შემდგომ უკვე ამ მეწყვილი პროცესების გააქტიურებას. Და აი ესე გულისხმობ უხნალეში, თორე ზოგადად ნალექიანი პერიოდები გვაქვს გაზაფხულზე, ზოგადად ეს ჩვეულებრივი პროცესია. Tumsa როდესაც ხდება აი დროის მოკლე მონაკვეთში უხინალექი, სწორედ ეს იწვევს ასეთი ტიპის მეწყვილი პროცესების გააქტიურებას. თუკი პროგნოზის გაკეთება შეუძლებელია, ჩნდება კითხვა, რისთვის მზადდება დოკუმენტები, რომლებშიც აღწერილია კონკრეტული ლოკაციების გეოლოგიური მდგომარეობა. Მათ შორის არსებობს ბიულეტენი, რომლის მიხედვითაც სოფელი ნერგეეთი მეწყერ საშიშ ზონად იყო გამოცხადებული. Ეს კითხვა გარემოს ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელს დავუსვით. ვასილ გედევანიშვილის განმარტებით, სოფელი ნერგეეთის მსგავსად ქვეყანაში 50,000-ზე მეტი მეწყერ საშიში ზონაა იდენტიფიცირებული. მათ შორის ბაღდათის მუნიციპალიტეტში 22 სოფელია წითელ ზონაში მოხვედრილი. შესაბამისად, ყველა ამ ლოკაციის დეტალური შესწავლა შეუძლებელია. ბიულეტენის მომზადების მიზანია ისეთი ლოკაციების იდენტიფიცირება, სადაც სტიქიური უბედურების განსაკუთრებული რისკი არსებობს. ამის შემდგომ ადგილზე ხდება დამატებითი მონიტორინგის წარმოება თანამედროვე ტექნოლოგიებით, რაც შემდგომში სააგენტოს უბედური შემთხვევის პრევენციის შესაძლებლობას მისცემს. Sistemul este mușcat, s-a vizitat, a fost cuat, partea maștabiană cu levit, a fost în sugat potențialul s-ar trebui să facem asta, și am gândit, am zis, a fost o zehte, bă, ok, sigurni se ulic cu levit, gahorțele, bă, da, ok, impotențialul e aria levit, a magali riski și am zis, e teritoriul levit, detaliul e cu levit. Ce au zis, bine, acum, bun, în primul rând, am mai scurt o bază, gar cu sistemul levit, montaj, iar gar cu uli, Raimir, Ronis, Bibis, Gahorcel, Bamiton, ce este mirehteba, identificireba, magali riski și amsuli teritoriul, este locație, este stuart, akhteba, ucahme, bulic, lebebi, dar și asta bami sistemul bis montaj. Trebuie să gomare, obi, trameti, aseti, mi-ați spus, luban, zic, obi, da, cum e bis sistema, dacă ați mișlovan, iar om, ganos, hau, da, cum e bis sistema, a trebuit să-ți combine bis sistemul, zic, obi, ganos, hau, buli sistemul bia, Da, mesul lubnevzi, practic, la adreul lui Gavrhlebi, sistemul montajului, e horcel de bani. Imitorul și-a uzlebelia, a ținut asta, a imit sistemul, githras, concretul mesului, s-a sătucat tro, da, s-a sătucat a mesului, procesul garnitarebis, concretul locația. Energie etigansa cu trebulat sa și și zona arcopila. Sopel și stichi urube dure bamde. Mesului stuiste a mahasia tebeliți în apirobebi arșei nici neboda. Irom holo de ertio jahi.
რომელმაც ქვათაცვენის შესახებ განაცხადა. Რეაგირება დაუყოვნებლივ მოხდა. Გეოლოგების ჯგუფმა ტერიტორია შეისწავლა და კედლის აშენების რეკომენდაცია გასცა, რომელზეც მუნიციპალიტეტს მუშაობა დაწყებული აქვს. Am ადამიანებს am მოქალაქეს აწუხებდა მხოლოდ ქვის სვენა მთიდან ძალიან ახლოს მდებარეობს მისი სახლი თასთან მთის ძირში ფაქტიურად და როდესაც შეამჩნია მოგმართა და ჩვენს ყისიერად ჩავერიეთ. Როდესაც დამეწყვილი მონაკვეთებიდან შემოდის ნამეტების განცხადება ჩვენ ყისიერად ჩამოგყავს გეოლოგები და მოქმედებთ შემდეგ მათი დასკვნის საფუძველზე. Თუ დასკვნაში მითითებულია რომ მოქალაქე უნდა განსახლდეს ტერიტორიიდან ჩვენ მას პირველ რიგში ვთავაზობთ ალტერნატიულ ტერიტორიას და ქირით გაყვანას და შემდეგ უკვე ეკომიგრაციის სააგენტო მათ შეუძენ სახლებს. Სამწუხაროდ გასულ კვირას 9 ნერგეეთელის გარდა სტიქიას კიდევ 2 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. აჭარაში უხვინალექის შედეგად გამოწვეულ მეწყერს სოფელ თხილვანაში 60 წლის ქალბატონის სიცოცხლე შეეწირა. შუახნის მამაკაცი ემსხვერპლა სტიქიას ქედაში სოფელ წონიარიში. Ასობით ადამიანი კი საცხოვრებლის დაკარგვის რისკის ქვეშაა. ვითარებას ადგილზე პირადად გაეცნოდა გარდაცვლილების ოჯახებს მიუსამძიმრა მთავრობის მეთაურმა. ირაკლი კობახიძე სტიქიის ზონებში ჩავიდა. პრემიერმა განაცხადა, რომ ყველა ის ოჯახი, რომელიც საფრთხის ქვეშაა, გაყვანილი იქნება ტერიტორიიდან. ისინი მიიღებენ კომპენსაციებსაც, რათა მოქალაქეები ალტერნატიული საცხოვრებლით იყვნენ უზრუნველყოფილი. Ყველა ზომა იქნება მიღებული, სადაც არის განსახლება საჯარო ამასთან დაკავშირებითაც მიიღებს ხელისუფლება ზომებს კომპენსაციები, სადაც არის საჯარო ამასთან დაკავშირებითაც იქნება ზომები მიღებული, ნუ თვითონ სარეგულაციო სამუშაოების თქის შედეგების დასრულება დღეს ხვალ უკვე საკმაოდ ტემპით მიმდინარეობდა ეს ყველაფერი, ნუ სამზერებ კიდევ ერთხელ სოფლის მოსახლეობას მიუსამძიმრებთ, პირადად მიუსამძიმრებთ დაღუპულების ოჯახის წევრებს, ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა. Რაც შეეხება პრევენციას, ნუ ყველაფერი გაგეთდება სამომავლოდ იმისათვის, რომ მაქსიმალურად ვიზრუნოთ ასეთ შემთხვევების პრევენციაზე. Შეიძლება ითქვას, რომ სტიქიამ გასულ კვირას თითქმის მთელი დასავლეთ საქართველო მოიცვა. მეწყრული პროცესების, წყალმოვარდნების, წყალდიდობის, ასევე დიდთოვლობის შედეგებს ამ დრომდე 50-ზე მეტ ადგილას ებრძვიან. ხარაგაულის მუნიციპალიტეტი, მოლითი და მარელისი. სამტრედიის მუნიციპალიტეტი, გამოჩინებული. ჭიათურის მუნიციპალიტეტი, წირქვალი. ბაღდადის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელი. ნერგეეთი, დიმი, ოფჩა, წითელხევი, ზეგანი და როხი, ქალაქი ბაღდათი. ხაშურის მუნიციპალიტეტი, სურამი, ქვიშხეთი, ტაშისკარი და ქალაქი ხაშური. საჩხერის მუნიციპალიტეტი, ჭალვანი და ორღული. ხულოს მუნიციპალიტეტი, თხინვალა. ქედას მუნიციპალიტეტი, წონიარისი. ვანის მუნიციპალიტეტის 11 სოფელი, მათ შორის სულორი, გორა, ფსვანი, დაიხაშხო, ზედავანი, მუქედი და ამაღლება. თერჯოლის მუნიციპალიტეტი, თუზი. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელი, მათ შორის მამათი, აკეთი, ჩოჩხათი, აცანა, ნინოშვილი და ნიგზიანი. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტი, ამაღლება, ჯვარცხმა, ვაზიანი, განახლება. ოზურგეთის მუნიციპალიტეტი, ჯუმათი. ქალაქ გორის რამდენიმე ქუჩა. Სპეციალისტების პროგნოზი ოპტიმისტური არ არის. მათი ვარაუდით კლიმატური ცვლილებების ფონზე ვითარება მომდევნო პერიოდში კიდევ უფრო გაუარესდება. აქ კი სახელმწიფო სტრუქტურების და მოსახლეობის თანამშრომლობა განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. შესაძლოა გეოლოგები ყველა ლოკაციაზე ვერ მივიდნენ, თუმცა თუ კი შენიშნავთ თუნდაც მცირე ცვლილებას, მაგალითად ბზარებს ნიადაგზე მიწის ჩამოშლას, ქვათაცვენას მდინარეში წყლის დონის მოულოდნელ კლებას ან რაიმე ისეთ გარემო ფაქტორს, რომელიც შესაძლოა პოტენციური საფრთხის მომასწავებელი იყოს, აუცილებლად უნდა დაუკავშირდეთ გარემოს დაცვის სამინისტროს ცხელხას, რომელიც შემთხვევაზე რეაგირებას დაუყოვნებლივ მოახდენს. ამ ფორმით შესაძლოა მრავალი უბედური შემთხვევის თავიდან აცილება მოხდეს. Ძალიან მნიშვნელოვანია მათ შორის მოსახლეობის ჩართულობა, მათ შორის ადგილობრივი ხელისუფლების ჩართულობა, რომ მსგავსი რაიმე ტიპის ნიშნების შემთხვევაში უნდა დაგვიკავშირდნენ აუცილებლად. Და რაც შეიძლება უნდა მოხდეს დროულად და ჩვენ შეიძლება ვიცოთ ვიროთ პასუხისგებლობას, რომ ზოგი რეაგირება მოახდინოთ ამას. Ფიქრობთ, რომ ჩავატაროთ შეხვედრები მოსახლეობასთან, სადაც ასეთი ტიპის მოწყვლადი სოფლები ან მოწყვლადი რეგიონებია, რომ მოსახლეობასაც ქონდეს გარკვეული ინფორმაცია, თქვათ, რა რისკებთან გვაქვს საქმე, რაზე უნდა გაამახვილონ ყურადღება იმისთვის, რომ დროულად შეძლოთ ჩვენს მყისერი რეაგირება. საბოლოო გეოლოგიურ დასკვნას რამ გამოიწვია სოფელ ნერგეეთში მდინარე ხანისწყალის
Marjuena sanapiroze mtis ferdis chamoshla daakhloebit ert tveshi unakhavt. Es ukve mitsastan gastorebuli sakhlebistvis moçemulobas ar shetsulis. Tumtsa shesabami strukturebs mitsem shesadzleblobas miigon zomebi jer kidev ik mtskhovrebi ojakhebistvis. Aris tu ara usaptkho tskhovrebis gagrdzeleba. Tu ara mashin sopheli energetis mosakhleobis natsils ekomigratsia elis.